Profesionaluri rchevebi da mravatsliani gamotsvilebis gaziareba. Gadatsema Nova. Matvis, vins dakavebulia remontit da damshneblobit. Tkvens aktualur shekitkhobs pirdapir etershi profesionalebi upasukheben. Nova, dazoget dro, iqidat kharisxi. Gamoagzavne mogle teksturi shetqobineba nomerze 917-78. SMS gzavnilis ghirebuleba sheadgens tkveni mobiluri operatoris standart upas. Kunosmet gadatsemas Nova, tsamqvanis Zaza Chitanova gakhlovart, mogesalmebit chem stumartan energoefektorobis tsentris direktor Georgi Abulashvilitan ertad dges visaubrebt im proektze romelis sakhmtsipo shenobebis datfunebas gulismobs, mis detalebs ganvikhilot tu rogor vitardeba igi sakartveloshi da ra mashtabebze gavdivart, tanam temas gavshlit getqvit rom chventan urtiertobistvis unda akripot nomrebi 917-78 da gamoagzavnot mokle teksturi shetqobineba pirdapir etershi mosakhvedrat ki dareket radio emetshi nomrebze 2 92 11 88 2 92 11 99 და დასვით კითხვები ან შეგვეხმიანეთ Facebook-ის გვერდზე ქართული ასოებით Facebook-ში აგრიფეთ Nova. Nova, დაზოგეთ დრო, იყიდეთ ხარისხი. Პირველ რიგში მადლობა ბატონო გიორგი მოგზანებისთვის, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოდით თავიდანვე განვმარტოთ რადიომსმენელს თუ რა ტიპის პროექტზეა საუბარი, ეს არის ქართული პროექტი გლობალური და მასშტაბურია. იქნებ პირველ რიგში ინფორმაციული ხასიათის დიალოგით დავიწყოთ ურთიერთობა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სწორად აღნიშნეთ, ეს ცოტა უფრო გლობალური თემაა და საერთოდ ამ პროექტის იდეა გაჩნდა ზუსტად გლობალური პრობლემატიკის გადასაჭრელად და ეს პრობლემატიკა არის გლობალური კლიმატური ცვლილებები, რომელიც დიდწილად განპირობებულია ენერგიის მოხმარების პროცესებით და ევროკომისიის შიგნით გარკვეული მსჯელობების შედეგად მივიდნენ ლოგიკურ დასკვნამდე, რომ ქალაქის ტიპის დასახლებები, სადაც თანამედროვე მსოფლიოს 60%-ამდე მოსახლეობაა კონცენტრირებული და მასში ენერგიის მოხმარების 70%-ზე მეტი მიმდინარეობს, არიან ის საკვანძო ადგილები, სადაც ზუსტად ხდება, რადგანაც 70%-ზე მეტი ენერგია მოიხმარება, 70%-ზე მეტი ნახშირორჟანგის ემისიების წარმოება ხდება. ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, უარყოფითი ეფექტების მიმცემი გარემოსთვის, სწორედ ეს ქალაქის ტიპის ურბანული დასახლებებია, ასე ვთქვათ. და გაჩნდა ინიციატივა ეგრეთ წოდებული მერების შეთანხმების შესახებ. მერების შეთანხმება, როგორც ყველა სხვა ინიციატივა ევროპული, დაიწყო თვითონ ევროკავშირის ქვეყნებისთვის და 2010 წლიდან მას მივერდა თბილისი, 2008 წლიდან გავრცელდა ევროკავშირის ქვეყნების გარეთ, 2010 წელს მივერდა თბილისი და დღეისათვის რვა ქართული ქალაქია ხელმომწერი და მიერთებული ამ მერების შეთანხმებას. მერების შეთანხმება ითვალისწინებს ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ აღებულ ნებაყოფლობით აღებულ ვალდებულებებს, რათა განახორციელონ ღონისძიებები, რომ შემცირდეს ნახშირორჟანგების ემისია მათი ტერიტორიებიდან. და ამ პროცესის ინიცირების შემდეგ, ნუ გარკვეული ტექნიკური და ტექნოლოგიური მეთოდოლოგიური მხარდამჭერების სისტემა წააწყო, მოახდინა უпростоრად ინიცირება ევროკავშირმა და სხვა დონორი ორგანიზაციები თუ მულტინაციონალური კორპორაციები, კომპანიები ჩაერთნენ ამ პროცესში, რათა მხარი დაუჭირონ გლობალური პრობლემების ერთობლივად გადაწყვეტას. უშუალოდ რომ გითხრათ, ჩვენ რა პროგრამას ვახორციელებ და რა პროექტს, ეს არის პროექტი, რომელიც BP საქართველოს მიერ არის ხარდამჭერი და მიზნად ისახავს ქართული ქალაქების დახმარებას, რომლებიც მიერთებული არიან მერების შეთანხმებასთან. ჩამოთვლილ ბარემ თბილისი ვახსენე, ეს არის თბილისი, რუსთავი, თელავი, გორი, ქუთაისი, ზუგდიდი, ფოთი და ბათუმი. ეს ქალაქები არიან მიერთებული ამ ხელშეკრულებას, მათ აქვთ ვალდებულება, რომ პირველ რიგში მოახდინონ, ასე ვთქვათ, ინვენტარიზაცია, ანუ რა პროცესებიდან ხდება ნახშირორჟანგის ემისიების გატყორცნა ქალაქების ტერიტორიიდან, მერე დასახონ ღონისძიებები მათ გადასაწყვეტად და შეასრულონ თავის მიერ დასახული ღონისძიებები. ოღონდ ამ ყველა პროცესში საკმაოდ აქტიურად არის ევროკომისიის მიერ იდენტიფიცირებული კვლევითი ცენტრი,
ჩართული, რათა შეამოწმოს, რომ რამდენად სწორად ხდება, რამდენად რეალურად დგება ნახშირორჟანგის ემისიების შემცირება. თქვენ ენერგოეფექტურობის ცენტრი ამ პროექტში რა დოზით მონაწილეობთ და უშუალოდ თქვენს, როგორც ვიცი, გარკვეული პასუხისგებლობა გაქვთ პერსონალურით. დიახ, სწორებთან დავით. ამ ევროკომისიის მიერ განსაზღვრულ იერარქიაში, რომელიც შეიქმნა ამ გლობალური პრობლემების მისამართით, განსაზღვრული არის გარკვეული როლი სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციებისთვის. სახელმწიფო ორგანიზაციებისთვის არის როლი, რომელსაც ჰქვია ეროვნული კოორდინატორის როლი და საქართველოში ამ როლს კისრულობს ენერგეტიკის სამინისტრო და გარემოსდაცვის სამინისტრო. და ორგანიზაციები, რომ ჩვენაირი ორგანიზაციებისთვის არის ეგრეთ წოდებული მერების შეთანხმების მხარდამჭერის როლი და ჩვენი ორგანიზაცია საქართველოში არის მეორე მერების მხარდამჭერი, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია, ნალა ეგრეთ წოდებული. ჩვენ ეს ორი ორგანიზაცია ხელშეკრულებით ევროკავშირთან გაფორმებულ ხელშეკრულების საფუძველზე წარმოადგენენ მერების შეთანხმების მხარდამჭერ ორგანიზაციებს, ანუ ჩვენ ვალდებულება გვაქვს ევროკომისიასთან აღებული, რომ მერების შეთანხმებებში ჩართულ ქალაქებს დავეხმაროთ მეთოდოლოგიურ, ტექნიკურ და პრაქტიკულ საკითხების განხორციელებას. იგივე საინფორმაციო და კონსულტაციის დონეზე. სხვათაშორის უნდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ ტიპის, ნუ მოგეხსენებათ, გლობალური კლიმატის ცვლილება არც თუ ახალი თემაა, მაგრამ საკმაოდ დიდია და ნაკლებად ხელშესახები და ცოტა მეტი ინფორმაცია ჭირდება ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომ გააცნობიეროს, როგორ უნდა მოახდინოს ერთმა კონკრეტულმა ადამიანმა გლობალური პრობლემების აღმოფხვრა. თქვენ ამის გამოცდილება გაქვთ, თუნდაც ინფორმაციული დონეზე, და ეს ყველაფერი მომგებიანი უნდა იყოს ამ პროექტის განმახორციელებელი. მე ვფიქრობ, რომ ასეა, თუმცა ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ ევროკომისიასთან დადებულ ხელშეკრულებაში ყველა ქალაქი და ყველა ინსტიტუცია, რომელიც ამას ჩართულია, ცალკე პუნქტად არის გამოყოფილი, რომ ვალდებულია აქტიური საინფორმაციო კამპანია აწარმოოს ამ მიმართებით. და არა მარტო თვითონ აიმალოს ცნობიერება ამ მიმართულებით, არამედ საზოგადოებას იქ კონკრეტულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ საზოგადოებას მიეწოდოს. რასაკვირველია და ვალდებულება აქვთ, რომ კონკრეტული ღონისძიებები დასახონ თავიან სამოქმედო გეგმაში, გარდა ტექნიკური თუ საინჟინრო გადაიარაღებისა, კონკრეტულად, ასე ვთქვათ, საინფორმაციო სამოქმედო გეგმაც დაისახოს, რათა ცნობიერება აუმაღლეს მოსახლეობას. გასაგებია. თქვენ კონკრეტულად რა პოზიციაზე ბრძანდებით ამ საქმიანობაში? უშუალოდ ჩემი პოზიციას ქვია ასე: რეგიონალური კოორდინატორი, მერების შეთანხმების რეგიონალური კოორდინატორი აზერბაიჯანსა და საქართველოში. ანუ მე ვარ შუალედური რგოლი საქართველოს ქალაქებსა და აი სხვა ინსტიტუციებსა და ევროკომისიის ოფიციალურ სტრუქტურებს შორის და ნუ ვცდილობ, არ ვიცი რამდენად გამომდის, მაგრამ ვცდილობ, რომ აქტიურად შევასრულო ეს ჩემზე დაკისრებული ფუნქცია. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი მიუახლოვდა დასასრულს. რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და უფრო ცვლად განვაგრძობთ ამ თემაზე დიალოგს. რადიოს მეულს მოახსენებთ, ასე ვთქვათ, ამჯერად ამ პროექტის ფარგლებში სად რა სამუშაოები მიმდინარეობს. ნოვა, დაზოგეთ დრო, იყიდეთ ხარისხი. კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ნოვა. დღეს ჩვენ საუბრობთ გლობალურ პროექტზე, რომელიც გულისხმობს სახელმწიფო შენობებზე ფოსაიზოლაციო მასალების მოწყობას და ამ შენობების უფრო ენერგოეფექტურად ქცევას შეძლების დაგვარად. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენთან რადიო სტუდიაში სტუმრად იმყოფება ენერგოეფექტურობის ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი აბულაშვილი. მასთან ერთად პირველ ნაწილში ვისაუბრეთ და განმარტეთ ზოგადად ამ პროექტის მნიშვნელობა, საიდან წარმოიშვა და ამ დროისთვის როგორი განვითარება ჰპოვა მან. განვიხილეთ, რომ საქართველოს რეალობა მოიცვა ამ პროექტმა, ვაქალაქმა უნდა აითვისოს ეს, აიღო ვალდებულება, ასე ვთქვათ. და კიდევ ერთხელ რო ჩამოთვალოთ ამ ქალაქების ნუსხა, ბატონ გიორგი, თბილისი. ბატონო, თბილისი, რუსთავი, თელავი, გორი, ბათუმი, ფოთი, ქუთაისი, ზუგდიდი. გასაგებია. ამჯერად აი ამ ქალაქებიდან, თუმცა სია არ დასრულებულა. არის ამოდენიმე კანდიდატი ქალაქი და შეემატებიან სხვათაშორის მსოფლიოს მასშტაბით 6000 ქალაქზე მეტია უკვე მიერთებული და საინტერესო სტატისტიკა, რომელიც ყოველ მიმდინარე რეჟიმში ახლდება, ამ 6000 ქალაქში მაცხოვრებლების რაოდენობა 200 მილიონამდე არის, ანუ 200 მილიონი ადამიანი ჩართული ამ პროცესში. საქართველოში ამ რო ქალაქში დაახლოებით 2 მილიონი ადამიანი მოსახლეობს, ასე რომ საქართველოს 2 მილიონი მოსახლე მეტნაკლებად მიმართულია კლიმატის ცვლილების
წინააღმდეგ ბრძოლისკენ ნებითუნებლიეთ. Და ეს საქართველოს მთელი მოსახლეობის საკმაო პროცენტული მაჩვენებელია, სადაც 30-40% შორის ალბათ ვარირებს და ეს კარგი მაჩვენებელია, კარგი ტენდენცია უფრო სწორად. სანამ განვაგრძობთ და ვისაუბრებთ ამჯერად სადრა კეთდება აი ამ მიმართულებით, საინტერესოა ევროკავშირისგან, ევროპისგან მოდის ეს ინიციატივა. Merebis mertobliwat mushaoba es albat gulismobs svadasva kotonebis merebs da meris armomadgenleb shoris albat sainformatsio tu konsultatsiis doneze shekhvedrebs da praktikis gaziarebas absolutnat sorad aghnishnet diakh jerti shekhnulia sainformatsio portali sadats nebismieri khalakis tu khalaks aksuruli ამ თემატიკასთან დაკავშირებული ინფორმაცია იტვირთება, შეიძლება ნებისმიერმა მომხმარებელმა მიიღოს ეს ინფორმაცია. მე პერიოდულად იმართება ფორუმები, არის სპეციალური ეგრეთ წოდებული newsletter-ების გამოცემა, რომელიც ხდება ყველა ხელმომწერ შორის და ხდება, ასე ვთქვით, პირადი ურთიერთობების ხელშეწყობა და ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ამოცანაც არის, რომ ჩამოვაყალიბოთ ეგრეთ წოდებული მერების შეთანხმების კლუბი, სხვათა შორის ამ თემაზე ჩვენ ქართულ კოორდინატორებთან, ენერგეტიკისა და გარემოსდაცვის სამინისტროებთან მუშაობ, რომ ჯერ ეროვნული კლუბი ჩამოვაყალიბოთ, სადაც ეს რვა ქალაქი კი ერთმანეთთან გაცვლიან თემატური ინფორმაციას და მერე ეს კლუბი დავაკავშიროთ სხვა ქვეყნებში არსებულ მსგავს კლუბებთან, რათა პირდაპირი ნაკადი ინფორმაციის არსებობას შეუწყოთ ხელი, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ფინანსურ ხარეს, ეს არ არის იაფი სიამონება, ასე ვთქვათ, და მოითხოვს სერიოზულ ხარჯებს. ეს ხარჯები როგორ არის პროექტი რასგულისმოს ევროკავშირიდან, არის რაიმე ტიპის დახმარება გრანტების სახით, თუ ზოგადად საქართველოს სახელმწიფომ თუ ჩაერთო ამ საქმეში უნდა აიღოს ვალდებულება, რომ ამ ფინანსებსაც თვითონ გასცეს? ძალიან კაი კითხვა და გეტყვით რატომ. როგორც წესი, როდესაც რომელიღაც დიდი დონორი ორგანიზაცია და ევროკავშირი წარმოადგენს ამ ტიპის დონორ ორგანიზაციას, ჩდება მოლოდინები და ხშირად სრულმოლოდინები ჩდება, რომ ყველაფერს აფინანსებს ის. გარკვეული დაფინანსება ნამდვილად არის გამოყოფილი ევროკომისიის მიერ. დაფინანსება გამოყოფილი არის სხვა დონორი ორგანიზაციების მიერაც და მე აღნიშნე, რომ ჩვენ კონკრეტულ პროექტს ახლა BP საქართველო აფინანსებს. არის USAID-ის მიერ გამოყოფილი დაფინანსება, რომელიც ზუსტად მერების შეთანხმების ქალაქებისთვის არის. არის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუციების მიერ, როგორიც არის ევროპის განვითარების რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, ევროპის საინვესტიციო ბანკი, საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია, მსოფლიო ბანკი, გერმანიის განვითარების ბანკი. იმათ აქვთ სპეციფიური ფონდები, რომლებიც არის საკრედიტოსთან ერთად გრანტის კომპონენტის მომცველიც. მაგრამ რასაკვირველია, ძირითადი სიმძიმე საქმის განხორციელებისა და ვალდებულების შესრულების უშუალოდ მონაწილე ქალაქებზე დგება. და რატომ? ნახშირორჟანგის შემცირებისათვის ბრძოლა არ არის ალტრუისტული საქმე. ეს არის საქმე, რომელიც გადის საქართველოს ქალაქებში, თუ იმ ქალაქებში, რომლებიც არიან მიერთებული მასთან, შენებლობის სექტორის მოწესრიგებას და აი აქ ნოვა, რომელიც არის ერთ-ერთი კარგი ერთ-ერთი კომპანია, რომელიც ბაზარზე აწოდებს ერთ-ერთ საკმაოდ ხარისხიან პროდუქციას. ჩვენ კონკრეტულად თანამშრომლობთ მათთან, იზოჯემის პროდუქციას ვიყერებთ ფოსაიზოლაციო მიზნებისთვის. ანუ შენობების სექტორი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ ან მუშაობთ, ამის გაუმჯობესება, რომელშიც ჩვენი ქვეყანა ისედაც ხარჯავს ფულს. ინფრასტრუქტურა, მუნიციპალური ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ეს არის წყალმომარაგება, ჩამდინარე წყლების ადინება, საკანალიზაციო სისტემა, სანიაღვრე სისტემები, მყარი ნარჩენების, ანუ მუნიციპალური ნარჩენების მართვა, აი ეს არის წყაროები, საიდანაც ნახშირორჟანგის ემისია გაედინება, წარმოიშვება. და ეს არის სისტემები, სადაც მუნიციპალიტეტები ისედაც ხარჯავენ ფულს. ანუ გამოდის, რომ ბოდიში გაწყვეტინებს, ფული ისედაც იხარჯება, მაგრამ ამჯერად ჩვენ უნდა მოახერხოთ ის, რომ ეს საქმიანობა იყოს ეფექტიანი და განვახორციელოთ სწორად და არა დაწერილი ხარჯი გავიდეს. ხო, ალბათ ასე შეიძლება ფორმულირება მოახდინოთ ამ თემის. ანუ ის მუნიციპალური ინფრასტრუქტურა, ან ქვეყნის ინფრასტრუქტურა, რომელიც ქვეყნის ბიუჯეტი, მუნიციპალური ბიუჯეტი საკმაოდ მნიშვნელოვან ასიგნაციებს აკეთებს, ახალი პროექტები დავგეგმოთ და გავახორციელოთ იმას, ისე რომ გამართულ წყალ, მაგალითად წყალკანალიზაციის სისტემასთან ერთად ნახშირორჟანგის ემისია ჩემცირდეს. ახალაშენებულ ან ახალშეერკეთებულ საოფისე შენობასა თუ ადმინისტრაციულ შენობასა თუ სკოლასა თუ ბაღთან ერთად ამ შენობის ექსპლუატაციის დროს ნახშირორჟანგის ემისია ჩემცირდეს. ამიტომ
თანადაფინანსება ხდება როგორც წესი ყველა პროექტის. Da, Europa ამბობს რომ ეს არის არამ ხელშეუხებელი და თითქოს საკმაოდ ჩვეულებრივი ობიაწელისგან დაშორებული თემა, არამედ ის თემა, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, რითაც ჩვენ მგზავრობთ, ტრანსპორტი ერთ-ერთი დიდი ემიტორია ნახშირორჟანგის ემისიების. Ანუ საქართველოს კვლევა ჩატარდა და 45%-მდე ემისიები, რომელიც საქართველოდან გაითხორცნება ავტოტრანსპორტის ზემოდის, 40%-ზე მეტი მოდის შენობებზე, შენობებზე სადაც ჩვენ მუშაობთ, ცხოვრობთ, სწავლობთ, ვერთობით, ან არის სპორტით ვარ დაკავებული, და დანარჩენი სადღაც 15% შეიძლება ნაკლებიც უკვე ყველა რეწველობაზე და ასე შემდეგ სხვა სექტორებზე. Ну, ამ დროს დიდი ქვეყნები, დიდ ქვეყნებში კიდე ეს პრობლემა სწორედ მრეწველობიდან იწყება. იცით რა, ბოლო პერიოდში საკმაოდ გადაიხარა იქითკენ, რომ შენობების სექტორის დიდი ემიტორია და დიდი ენერგიის მომხმარებელი, იმიტომ რომ ნუ თქვენსავე ცხოვრებაში, თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენსავე ცხოვრებაში შეიძლება შევადაროთ ის საოჯახო ტექნიკა, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანის ოჯახში იყო, საოფისე ტექნიკა, რომელიც ჩვენ სამსახურებში იყო, რამდენად გამრავლდა ეს. Da, dres, anu, akmitom shenobebis tema shemtsi da kidev ert imnishnulovani sakitsi. Is zainteresoa, imito ro adre tslebis tsin memakhsus es problema modioda, nu ger sanam chinetze davizqebdet saobars, amerikaisgan modioda mrezelobaze. Mere ukve chinetis mrezelobam am problemis ganvitarebas ise sheuqo kheli da ukve zainteresoa rom tekhnologiebis simravlem skoda abalanses samrezelo trendi, dia. Sashroeba samrezelo kutkhidan momdinare am sashroebas. Модит тота კონკრეტიკას გადავით, რადგან 4 თუ 5 წუთი ხრჩება სამწუხაროდ. დღესდღეისებით სად რა ღონისძიება ტარდება ამჯერად? კი ბატონო. დღეისათვის ჩვენ ვახორციელებთ საპილოტო პროექტებს თელავში, რუსთავში, გორსა და ვიწყებთ, ანუ საწყის ეტაპზე ვართ ბათუმში ამ პროექტის განხორციელების, თუმცა მომავალი წლის და შემდეგი წლის განმავლობაში ყველა ქალაქს მოვიცავთ და განმოხდით. საპილოტე რატო ვქვი, ანუ გავაკეთებ და მე უკვე აი ამ 8 ქალაქის წარმომადგენლები დააკვირდებიან და აი ამ პლუს მინუსების გამოყენებით შემდეგ განვაგრძობ სხვა ქალაქებშიც ამ პროექტებს. დიახ, და საპილოტე ეს პროექტები არის თვითონ იმ ქალაქისთვისაც, სადაც ჩვენ ვაჩვენებთ. აი ჩვენ უკვე მეტნაკლებად ვისაუბრეთ, რომ ქალაქი დარწმუნდეს, როდესაც ის ხარჯავს მაგალითად კაპიტალურ რემონტზე. ხარჯავს რეალურად და ამით მოგებას და მოგება ნახოს ეკოლოგიურიც გარდა მიმდინარე სოციალური და ეკონომიკური მოგებების. ჩემი აზრით, ქალაქისთვის სამწუხაროა, რომ ალბათ დღეს ალბათ არა ვართ იმ დონეზე, რომ ეკოლოგიაზე ვიფიქროთ მარტო, იმიტომ რომ სხვა პრობლემა არ გვეწუხებს განვითარებული ქვეყნებისგან განსხვავებით და თუნდაც ის ხიბლი, რომ გაიგონ, რომ ეკოლოგიასთან ერთად ეკონომიასაც აკეთებენ, მიმზიდველ მომხიბლავი უნდა იყოს ალბათ. დიახ. ჩვენი პროექტები ხორციელდება შემდეგ მიმართულებით. თელავში ვახორციელებთ პირველ საკმაოდ ისტორიული დიდი ისტორიის მქონე პირველი საჯარო სკოლის დათბუნებასა და გათბობის სისტემის სრულყოფას, იმიტომ რომ იქ სისტემა არსებობს გათბობის, სპეციალურის იზოჯემის, ნოვას მიერ მოწოდებული იზოჯემის მასალებით და განათების სისტემის შეცვლას. ასევე თელავში ვახორციელებთ ერთ-ერთი ქუჩის, კავკასიონის ქუჩა ასე ქვია, მასში იქ არსებული გარეგანათების სისტემის ელემენტების სრულყოფას, რათა ენერგიის მოხმარება შემცირდეს. რუსთავში ანალოგიური პროექტია გარეგანათებაზე მიმართული, თუმცა რუსთავში ასევე პარალელურად ერთ-ერთი საბავშვო ბაღის სრულყოფაც მიმდინარეობს გათბობის სისტემისა და დათბუნების გამოყენებით. ბათუმში ჯერ არ დაგიწყიათ? ბათუმში პროექტი სახით მომზადებულია და ეხა ბათუმის მერიასთან ვათანხმებთ დეტალებს. გორში ვახორციელებთ. ეხა მე რადიოს ნელს ვეტყვი, სანამ თქვენ გორზე ისაუბრეთ, რომ ბათუმ გიას ახლა გადაცემაში მოსვლა დასაფასებელია, რადგან აქედან პირდაპირ როგორც გადაცემა დასრულდება, მიბრძანდება გორში, სადაც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან უნდა გამართოთ შეხვედრა, როგორღაც მოახერხეთ ამ გადაცემაში თქვენი მოწევა და საინტერესოა რა არის დაგეგმილი იგივე გორში და ჩვენ გაგანთავისუფლებთ, რომ თქვენ დროზე ჩაასწროთ აუდიენციას დაგეგმილს გორში. მადლობა. გორში გვაქვს ორი მიკროპროექტი, ანუ ჩვენ გვაქვს გარკვეული ბიუჯეტი დამფინანსებლისგან, BP-სგან გამოყოფილი და ჩვენ ამ ბიუჯეტის ფარგლებში ვცდილობთ თითოეულ ქალაქისთვის თანაბარი მოცულობის პროექტები გამოვახორციელოთ. გორში კონკრეტულად ვფიქრობთ და უკვე მიმდინარეობს დასრულების ეტაპზე ერთ-ერთი საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია, სადაც ჭერის დათმობა განვახორციელებთ, გათბობის სისტემას ვამონტაჟებთ და მეორე პროექტი, რომელიც იქნება გორში არსებული სამხედრო ჰოსპიტალში, ჰოსპიტალზე
მათი ცხელწყალმომარაგების უზრუნველსაყოფად მზის სისტემების მონტაჟი. ეს პროექტი უფრო ადრეულ ეტაპზეა და ალბათ წლის ბოლომდე ამ პროექტად მივიყვანთ დასასრულამდე. გასაგებია და მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ ჯერჯერობით აი ამ საპილოტო პროექტებს ახორციელებს თქვენი პარტნიორი, აი ამ საქმეში ჩართული ორგანიზაცია BP. ფინანსურად უზრუნველყოფს. და ამ საპილოტო პროექტების დასრულების შემდეგ უკვე ადგილობრივი რეგიონალური მართველობები უკვე გაიღებენ თავიანთ თანხას. გავიმეორებ, ისინი ისედაც იღებენ გარკვეულ თანხებს მიმდინარე რემონტებზე, უბრალოდ იმ დეტალების გათვალისწინებით, რომელსაც ჩვენ და სხვა შორის სხვა დონორი ორგანიზაციებიც, მე წეგან ვახსენე ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო, მათაც აქვთ პროექტი, რომელიც კონცენტრირებულია მერე შეთახმების ქალაქებზე. მათაც აქვთ ამ ტიპის პილოტირების საკითხები, მაგრამ ჩვენ ყველანი ერთად მივალთ იმ დასკვნამდე, რომ ფულს, რომელსაც საბიუჯეტო სექტორი ხარჯავს, შეიძლება იქნას დახარჯული უფრო გრძელვადიანი ეფექტის მისაღებადაც. და უფრო გორინრულადაც, მე დავძენდი. დიდი მადლობა, დავასრულეთ ჩვენი გადაცემა ნოვა. სამწუხაროა, რომ ინფორმაციული თვალსაზრისით ამ თემაზე ნაკლებად ინფორმირებულია საზოგადოება. ამის შესახებ ინფორმაციას მეტად ხპოვებენ ალბათ მუნიციპალიტეტებში, იმ მუნიციპალიტეტებში კონკრეტულად, რომლებიც ჩართულნი არიან ამ საქმეში, და ჩვენ ვეცდებით, რომ დრო გამოშვებით შეძლებს დაგვარათ ამ თემაზე თქვენთან მქონდეს კონტაქტი და შემდეგ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, ჩავაბაროთ საქმეში საზოგადოებას რა კეთდება. და როგორც დიდი მადლობა, მადლობა თითოეულ ქალაქ ჩაერთონ საქმიანობაში, თქვენ კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მოახერხეთ მოგზანება და ერთი კვირით ვემშვიდობებით რადიო მსმენელს გადაცემა ნოვა მომავალ პარასკევს კვლავ გროვა ეთერში დროებით. პროფესიონალური რჩევები და მრავალწლიანი გამოცდილების გაზიარება. გადაცემა ნოვა მათთვის, ვინც დაკავებულია რემონტითა და მშენებლობით. თქვენს აქტუალურ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში პროფესიონალები უპასუხებენ. ნოვა, დაზობეთ დრო, იყიდეთ ხარისხი.